გამარჯობა, საღამო მშვიდობისა, ჩვენო კეთილო ადამიანებო. დიახ, სიკეთე საქართველოში ოდითგან იყო, ის არ გამქრალა და იქ სადაც მოსმენის კულტურასთან ერთად არის, რა თქმა უნდა, თანაალმობის, თანაგრძნობის, ერთსულოვნების, ქვეყნის ტკივილის განცდა და ტკივილი დღეს რომ არის ასეთი ძალიან ბევრჯერ საქართველოს ისტორიის მანძილზე დიდი ხნის განმავლობაში არ ყოფილა, აი ამის განცდა, აი ეს რა თქმა უნდა მეტად სანუგეშო ასე ვთქვათ იერსახეს იძენს და იმედით აღგვავსებს. თქვენს წინაშე ვიმყოფებით ბატონები ოთარ ჭიტანავა, გესალმებით, თორნიკე კივილაძე და მე ბექა თაუბერი კაპანაძე. დარწმუნებულები ვართ ყველანი იმაში, რომ ადამიანი ნაბიჯების გადადგმისას, ჩემო მეგობრებო, რა თქმა უნდა, მით უმეტეს როცა მას სახელოები აქვს, ფიქრობს უფიქრალად ის არ ირჯება. კარგით გავიგეთ, რომ უშრომელი შემოსავალი მიიღეთ, რამე თუ თქვენი თავი 99%-ისა არ გვიყვარს საუბარი, მაგრამ თქვათ ასე. რიცხვით ახლა ვერ გაგზომავთ რა. რამე თუ თქვენი რიცხვი მაინც ერთ ციფრში იკრებს სათავეს, ერთ ადამიანში კონკრეტულად რა, რაც არ უნდა გეტკინოთ, ახლა კიდე რბილად გეუბნებით. უბრალოდ დარწმუნებული ვარ, რომ ნაფიქრი ხართ და ასე ვთქვათ, მერე რა რომ უშრომელი შემოსავალი მიიღეთ. პასუხისმგებლობის განცდა ხო უნდა მოსულიყო ამ ადამიანებთან, რამე თუ ესენი არ იყვნენ რაღაც კერძო სადღაც აი გუშინ წარმოქმნილი თუნდაც ასოციაციის ხელმძღვანელის თანამდებობაზე, ხომ რაღაც დაჯგუფების, რაღაც ესეთი ორგანიზაციის, თუმცა ყველა ორგანიზაციას მენეჯმენტი, თავკაცობა, ერთგულება და წინამძღოლობა სჭირდება, რა თქმა უნდა. და ეს რატომ დავიწყე იცით ეს საუბარი? როცა შენს ირგვლივ არსებობს ძალიან ბევრი რამ, რაც საწვრთნელად მოგემადლა შენ ადამიანო, ხო? რომელიც უმიზნებ ხელისუფლებას და უკვე ხელისუფლებაში ხარ. გაახილე თვალი და უკვე ხელისუფლებაში ხარ. ესაა უშრომელი შემოსავალი. შენ კონკრეტულად ხომ იცი რომ ის შენი დიდი საუნჯე, რაც სიბრძნითაა მხოლოდ და მხოლოდ დატვირთული, შენთვისაა ეს. სახელისუფლებო რანგშიც გამოგადგება, საყოფაცხოვრებო ნებისმიერ რანგში. აი ესეთ რამეს ამბობდა კონფუცი. აი როგორც კოვზი ვერ შეიგრძნობს საჭმელის გემოს, ისე სულელი ვერ შეიმეცნებს ჭეშმარიტებას. ჭეშმარიტებას, რომელიც მის ირგვლივ, მის აი თუნდაც ხელის გაწვდენაზეა. მცირე მუშაკობაა საჭირო, რომ შენ უფრო დიდი მუშაკობის, საქვეყნო მუშაკობის და საქვეყნო მსახურების, ასე ვთქვათ, სურვილი აღგეძრას. თუ ნატამალი ამისა თავიდანაც იყო შენში, თორე ჰაერზე, მეგობრებო, აბსოლუტურად არაფერი არ ჩამოვარდება. ღვთისნების გარეშე. იცით, ყოველი კანონის გამკაცრება, ეხლა რასაც ჩადიან ეს ჩვენი კანონშემოქმედების, რა ვიცი, ცეზარები, ციცერონები, რა ვიცი, მათ გადააჭარბეს ეხლა მათ, ავრელიუსები და ასე შემდეგ. იცოდეთ, რომ პირდაპირ პროპორციულია თქვენი ხელისუფლების დასუსტებისა, სისუსტისა. იცით, თქვენ მშვენივრად იცით, როგორი გაზრდილია ანტაგონისტთა რიცხვი. თქვენს მიმართ არაკეთილ საიმედოდ განწყობილ ადამიანთა რიცხვი. რაც რა თქმა უნდა თქვენი მონაპოვარია. და რითი აპირებთ ამის გაჩერებას იმ რეგულაციით, რასაც ქვია თავისუფლების შეზღუდვა, გამოხატვის უფლების რაღაც რეგულაციებში და წნეხში მოქცევა, ჩარჩოებში, ეს ხომ წარმოუდგენელია. ჩვენთან მიუხედავად იმისა, რომ ბატონყმობის პერიოდშიც
პატრონყმობა იყო და პატრონყმობად ასოცირდებოდა, ასე ფორმულირდებოდა და შინაგანათაც ასე წარმოსდგებოდა ეს ინსტიტუტი. მიუხედავად იმისა, რომ მონარქია და მეთანხმებიან მეგობრები, რაღაც დოზის დიქტატთან არის ყოველთვის კავშირში და მიუხედავად ბევრი რამისა და ქართველი ერი მრავალმოჭირნახული ერია და მრავალი აქვს გადატანილი, აი მართლა დიდებს, მართლა ისეთ გონებისა და შემოქმედების ხალხს, როგორებიც გნებავთ ერისმთავრები, გნებავთ მონარქები იყვნენ, მათაც არ პატიობდა ქართველი ერი შეცდომას, უგულვებელყოფას, აი იმ ძირითადი სასიცოცხლო მნიშვნელოვანი საკითხებისა, რასაც ქართველი ერის გადარჩენა, განვითარება, მომავალი თაობის და საერთოდ ქვეყნის აღორძინება ქვია. თქვენ რისი მედად ხართ? აქ აღარ არის კი ხმლის ეპოქა, მაგრამ ესაა თქვენი ნუგეში? მეგობრებო, ტოლერანტობას ქართველი ერი არასდროს არ დაკარგავს და ასე ვთქვათ, ის ზოგ შემთხვევაში, რიგ შემთხვევაში სიბრიყემდეც ყოფილა ხოლმე მისული რა. მაგრამ რიგ შემთხვევებში, მაგრამ იცით, მონანულ მდგომარეობაში უნდა გიხილოთ ყველა. აი იმ სინანულში უნდა გიხილოთ ყველა, რა სინანულიც თქვენ გმართებთ მთელი ქვეყნის წინაშე, მეგობრებო. მე აღარ ჩამოვთვლი და აიღალა საზოგადოება. თვითოეული მაყურებელი და რადიო მსმენელი ჩამოთვლის ლამის ჩვენზე უკეთესად აი ამათ გადაცდომებს. რბილად რომ თქვა, თორნიკე, უთხარ, თორე ამათ შეცდომებს, ამათ დალნაშაულის ტოლფას შეცდომებს. და დამღლელია ეს ყველაფერი ამის ჩამოთვლა. ის ბოლოს, რასაც თქვენ აკეთებთ ახლა ეს ერთსულოვნებისკენ გადადგმული ნაბიჯი რომ არ არის, ეს ცხადზე უცხადესია. ერთსულოვნება, უფრო პოლარიზაციისკენ მიგხავთ კიდევ. გუშინაც აღვნიშნე და დღესაც ძალიან აი ასე ვთქვათ, მოკლედ ვიტყვი თუ შეიძლება. ადამიანები, რომელთაც როგორც მოყვას ჩვენ, რა თქმა უნდა, უსურვებთ ღვთისწყალობას, თუ სასინანულოდ აქვთ საქმე და ჩადენილი თავიანთ ნამოღვაწარში და იცის საზოგადოებამ ვის რა აქვს ჩადენილი, იმ სინანულსაც უსურვებთ. კათარზის ყველაფერს სასიკეთოს უსურვებთ, რაც შეიძლება ჩვენ თავს უსურვოთ ქრისტიანებმა, ხო, თითოეულმა. მაგრამ სურვილი ერთია და რეალობა მეორე, ხო? ადამიანები, რომელიც არავინ აბსოლუტურად არ მიიღო შიდა ბრძოლის ველზე, გარდა თავიანთი ჯგუფების წარმომადგენლებისა, თქვენ არც მინდა ვთქვა ოდიოზური პიროვნებები წონაში არის და მათ წონაც დაკარგეს ამ ბოლოს, ჩემო კარგებო, წონაც დაკარგეს, ხო, ავტორიტეტიზე აღარ არის საუბარი და დღეს არიან წამებულები. დღეს ჩეგევარები და რა ვიცი, კიდევ არ მინდა ახლა ქართველ სიკველე, ქართველ ასე ვთქვათ, ქվել ადამიანებს და მართლა მამულიშვილებს შევადარო, კაცო. რამე თუ ეს კი იქნება სარკაზმი, მაგრამ ამის წინააღმდეგიცაო, რადგან მათ საპირწონეთ ვერც იუმორში და ვერც ვერანაირ კონტექსტში ვერ დავაყენებ იმ ადამიანებს და მათ სულიერ ნათესავებს, რომლებიც ზემოთ არიან მოკალათებულები და თითქოს სამართლიანობას აღასრულებენ, ოთარ. თითქოს სამართლიანობას აღასრულებენ და საზოგადოებას ბრკოლდება. ისე ქართველი საზოგადოება ამ ბოლო დროს არ არის ეს საწყენი, აქ მეტნაკლებად შეიძლება ყველა მოიაზრებოდეს, თუ ყველა არა, დიდი უმრავლესობა, რომ აი იმ გარყვნილი პოლიტიკის, იმ ბინძური პოლიტიკის გამოფენელ რაღაცა ყველაფერს შეიძლება ითქვას ყიდულობს, ირგებს, იტკბობს და მას ამ ბოლოს რაღაც ტყუილი უფრო მეტად ურჩევნია სიმართლის თქმას. რა, ოდითგან კაცობრიობა ასე ვიდოდა და აღარ ფოკუსირდები ისტორიებზე, მაგრამ ჩვენი ისტორიაც ამას მრავალგზის ცხადყოფს. მე მსურს არ გამიგძელდეს დიდად სიტყვა და
იცით, კითხვასაც დავსვავთ, შემდეგ მაყურებელს აუცილებლად შემოუშვებთ, ოღონდ ჯერ მეგობრები იტყვიან თავიანთ შესავლო, ასე თქვა, სიტყვას მოგმართავენ, ჩვენ აუცილებლად დავიწყებთ საგარეო მოვლენებით, რომელიც ყოველთვის ბმაშია ჩვენთან და ნუ რავენ ნოვიტყვით თქვენი ჭირიმეთ, ჩვენ შინაგანს შიდას მივხედოთ. შიდას უნდა მივხედოთ აუცილებლად, მაგრამ მეტი იზოლაცია კიდე გვინდა, კაცო? თურქმენეთზე და ბაშკირეთზე ვართ მიბმული და იქ არაბებს ვეთაყვანებით და ჩინეთს ხო საერთოდ, რა ვიცი, რა გითხრათ, ალბათ მრავალი სახელები გაჩნდება, ალბათ ქუჩების, მათ რომ კიდევ დასცალდეთ რა. ხო, ლამებისა თუ რა ვიცი, ტიბეტს კიდევ არ აუშავს, კაცო. ისინი არ მოიტანონ ეს წითელი ვიცით ვიზეთ ვსაუბრობთ. ამიტომ რეალურად ბმაშია ყველაფერი და მოდით ჩემზე უკეთ ახლა ამ რანგში თავისთავად და საინტერესოდ ძალზედ იტყვის ჩვენი მეგობრები ოთარ დავიწყოთ თქვენგან. გაიხარებ, მოგესალმებით. ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. მართლა ძალიან საინტერესო თემებს შეეხე, არ ვიცი თუ მოვასწარი რომ შიდა პრობლემებზეც ვისაუბროთ, მაგრამ ის რაც გარეთ ხდება, ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანია, მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოსთვის, რომელიც მართლაც ამ ურთულესი გამოწვევების წინაშე იმყოფება, ამ ურთულეს რეგიონში, რომელსაც სამხრეთ კავკასია ქვია და ძალიან პოზიტიური მოვლენაა ვთვლი, რომ ის რომ დროზე და მშვიდობიანად თუ ქვია ამას მშვიდობიანად დასრულება იმ პროცესის, რაც ახლო აღმოსავლეთში ხდება, შედარებით მშვიდობიანად, იმიტომ რომ მსხვერპლი იყო, გაცილებით მეც ველოდით და გაცილებით დიდი ხნის კონფლიქტი მოლოდინში ვიყავით აბსოლუტურად ყველა. ფაქტიურად რეგიონში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან კარგად დაგვანახა, ვინაა მთავარი ამ რეგიონში და საერთოდ მსოფლიოში. რადგან დავინახეთ ამერიკის სრული დომინაცია კონფლიქტის პირობებში 2 კვირის განმავლობაში და დავინახეთ ძალიან ბევრი სისუსტე და ნაკლოვანებები, რომელიც ვისაც ვიცოდით, რომ გააჩნდა რუსეთის ფედერაციას და ამ კონფლიქტში ეს თვალნათლივ გამოჩნდა, იმიტომ რომ ვერანაირმა სტრატეგიულმა პარტნიორობამ რუსეთსა და ირანს შორის ვერ დაეხმარა ირანს ვერანაირად გარდა იმისა, რომ რუსეთმა მისმა პირველმა პირმა რამოდენიმე შემაშფოთებელი განცხადება გამოთქვა, რატო დაიწყო ეს ამბავი და რაღაც დაგმო ძალიან რბილად ისიც ისრაელის და ამერიკის შეერთებული შტატების შეტევა ირანის სამხედრო ბაზებზე და კერძოდ იმ ბირთვულ ობიექტებზე, რომელზეც დღეს ბოლო დღეების განმავლობაში თითქმის მთელი მსოფლიო საუბრობს. ვერანაირი ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა, რომელიც არაერთხელ გადასცა რუსეთის ფედერაციამ ირანს ვერ უშველა ამ ობიექტებს და ვერც მთლიანად ქვეყანას. ეს აღმოჩნდა ძალიან სუსტი იმ დარტყმების წინაშე, რომელშიც აღმოჩნდა ამხელა ქვეყანა ირანი და უნდა ვთქვა, რომ მართლაც დღეს ორი ვარიანტი აქვს ირანს იმისათვის, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლება. პირველი ეს არის ხალხის გაერთიანება ხელისუფლების მიმართ წინაშე და მეორე, რადგან აიათოლებს უნდათ და პირველ რიგში მათ სულიერ ლიდერს აიათოლა ხომეინის ხელისუფლების შენარჩუნება და მეორე მხრივ არის სერიოზული ზეწოლა, მართალია ირანში ოპოზიცია არის ძალიან სუსტი, თუმცა ყველაფერს აკეთებს შახის შთამომავალი ფეხლევი, რომ დაბრუნდეს ისევ ირანის ხელისუფლებაში და უბრალოდ დრო გვიჩვენებს იმას, როგორ დამთავრდება ეს პროცესი. უბრალოდ ოპოზიცია ირანში არის დღეს ძალიან სუსტი, პრაქტიკულად ეს არის ხელისუფლების გაგრძელება, რაღაც განსაკუთრებული ოპოზიციური აზრი იქ არ არსებობს, თუმცა არიან პოლიტიკური ჯგუფები და ისინი არიან უფრო ქვეყნის გარეთ
იმიტომ რომ ქვეყნის გარეთ ირანს ხავს ძალიან დიდი მრავალმილიონიანი დიასპორა, რომელსაც ძალიან სერიოზული გავლენები აქვს. ეხლა მაგასაც ნუ გამოვრიცხავთ საკუთარ სამშობლოში. თქვენ დიპლომატი ხართ ბატონო თარ და იცით დიპლომატიის ენა. სულ წამიერი ჩაკითხვა ხო შეიძლება რომ იცით საუბარი იმის შესახებ რომ დღეს ყველა მხარე გამარჯვებულია ასეთი ხოცვისა და კაცთა ყוლის შემდეგ. საუბარი იმის შესახებ რომ აი ირანი უკვე წელში გამართულია და მან თავისას მიაღწია თურმე ირანს გაუმარჯვია იცით და იქ რაღაც ხაიფა დაბომბა რამოდენიმე რაკეტა ჩააგდო და თან იმდენად ტევადი იმდენად დატვირთული და ასე თქვა თანამედროვე ასე თქვა კობინებთან კავშირში საუბრობ მე რაკეტ რომ საერთოდ მოსრა იქაურობა და გაცილებით დიდი დარტყმა მიაყენა ვიდრე მიიღო. რა თქმა უნდა. მეგობრებო, ეს ტენდენციურობაა და ეს არის აღარ განმეორდები ერთი დიდი ქვეყნის ნარატივი რა. ჩვენ გამოვირჩევით ყოველთვის ობიექტურობით, საღი აზრით, კეთილგონიერებით. ჯერ როგორ შეიძლება ძმათა ყულას თავი დავანებოთ, ადამიანთა ყულას მივესალმოთ. გნებავთ წმინდა მიწაზე ჩამოცვენილ ბომბებს, როგორ უნდა მივესალმოთ და გნებავთ, რა თქმა უნდა, აქვე ჩვენს მახლობლად აი ასეთ საშინელებას რაც დატრიალდა. დიახ, გააგრძელეთ აი ეს. ტრამპმა გული რო არ დაწყვეტოდა ირანის პოლიტიკურ და სასულიერო ხელმძღვანელობას, ამიტომ თქვა რომ თქვენს გამარჯვებულები ხართო? კი, ესე უთხრა. ისრაელიც და ამერიკაცო და სამივე ღმერთმა დალოცოსო, ნუ რაღაც ისეთი ოპტიმალური გამოსავალი იპოვა. მართალია, ყველაზე მძიმე მდგომარეობაში ამ სიტუაციაში აღმოჩნდა რუსეთი, რომელიც ის გავლენებით სულ უფრო და უფრო სუსტდება რეგიონში. მას მერე მათ შორის რაც სირიაში მოხდა გადატრიალება და იქ მოვიდა ცოტა მოტერორისტო ორგანიზაციის წევრები, მაგრამ ის რაც იქ ხდებოდა ასადის რეჟიმი, რომელიც მრავალი ათეული წლებია მართავს და ძალიან ცუდად მართავდა თავის რეპრესიული აპარატით სირიას, ჩამოცილდა იქაურობას და დღეს მოსკოვში იმალება. თუმცა ის რომ ეხლა ირანში ვერანაირად ვერ დაეხმარა და იყო ჩასული საგარეო საქმეთა მინისტრი ირანის მოსკოვში და იქ მხოლოდ რაღაც დეკლარირების დონეზე დაუჭირა მხარი რუსეთმა და ეტყობოდა ხო პუტინს სახეზეც ეტყობოდა ის განწყობა რომ ძალიან მძიმე ვითარებაში ჩააგდო საერთოდ ამ სიტუაციამ რუსეთი, იმიტომ რუსეთს თავისი პრობლემები აქვს, მაგრამ ამ კონფლიქტშიც უნდოდა ახლა პუტინს შეაძრომა, თქვა უთხრა კიდევაც ტრამპს რომ მე შეიძლება გამოვდგეო შუამავლადო და რის გამოც პასუხი მიიღო კიდევაც რომ შუამავლად იქნებ შენ პრობლემას მიხედო აქ რომელიც გაქვსო და სხვა შორის ნატო სამიტი იყო გუშინ წინ სადაც ძალიან მაგრა ეს სერიოზული სერიოზულად იქნა დაგმობილი რუსეთის მოქმედებები ნატომ გადაწყვიტა რომ აუცილებლად უნდა გაზარდოს თავისი სამხედრო ბიუჯეტი და სადღაც 800 მილიარდზე არის საუბარი ბიუჯეტის გაზრდაზე იმიტომ რომ სხვა ძალა სხვა საუბარი რუსეთის პრეზიდენტს სამწუხაროდ არ ესმის სხვა ენაზე საუბარი გარდა ძალის დემონსტრირებისა და ტრამპისთვისაც მოკლედ დამთავრდა ეს როგორც იტყვიან რუსების სექს პატელეფონუ ბოლო თვეების განმავლობაში ესაუბრება პუტინს მაგრამ ამ კაცისგან ძალის დემონსტრირების გარდა ამ კაცს სამწუხაროდ არაფერი არ შველის და ხა რუსულ უკრაინულ წყაროებს რო უსმინოთ მართლა ძალიან სერიოზული დაბომბები მიმდინარეობს დღეს ყირიმის ნახევარკუნძულზე ამბობენ კიდევაც რომ თვეების განმავლობაში უტევენ მოსკოვს და გარეუბნებს, ნუ არ ვიცი ეს როგორ ხდება და ვის დაუჯერო, მაგალითად ჩემი კლასელი მოსკოვში ცხოვრობს, წლებია, ეკა ძიგუა ჩამოვიდა და ნუ ვერსად ვერ გზნობს ამას, ხა არც მხედველობის პრობლემა აქვს და არც მენის, რომ ვერ დაინახოს, რომ მოსკოვში რაღაც ხო არის რაღაც მსგავსი რამ მოსკოვში არ ხდება, მაგრამ იქ სადაც მოსაზღვრე რაიონებია ბელგოროდის ოლქი, როსტოვის ოლქი, კურსკის ოლქი, მართლა ძალიან სერიოზული პრობლემებია, მაგრამ ძირითადი აქცენტი ახლა კეთდება ყირიმის ნახევარკუნძულზე, სადაც სერიოზულად უტევენ, იმიტომ რომ ყირიმის ნახევარკუნძულის სტრატეგიული მნიშვნელობა
აქვს ძალიან დიდი რუსეთისთვის, იმიტომ რომ იქ ყველაფერი ხელის გულზე დევს. ანუ თლიანად აკონტროლებს რუსეთი იმით, რომ იქ არის მთელ შავ ზღვას და აზოვის ზღვიდან მომავალ გემებს და მთლიანად მთელი აკვატორია პრაქტიკულად ხელის გულზეა და ეს იმდენად მნიშვნელოვანია ამის მზარდია ეს მნიშვნელობა. მზარდია ეს მნიშვნელობა, რომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის ეხა რუსეთი, რომ იქ კერჩის სრუტეში ეს ხიდი აუცილებლად დაიცვას და ამისთვის მთელი საჰაერო სისტემა არის მობილიზებული, მართალია 1-2 ჯერ მოახერხეს წყობრიდან გამოყვანა, მაგრამ ჯერჯერობით ინარჩუნებენ. თუმცა ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს სამხედრო აეროდრომების დაბომბვასთან დაკავშირებით, იქ საწყობებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი იარაღია შეტანილი სწორედ აი ამ ხიდის მეშვეობით. თუმცა რომ უკრაინელებმა უკვე თქვეს, რომ უშვებენ წარმოებაში ახალ ბალისტიკურ რაკეტას, რომელსაც SAPSAN ქვია, რომელიც მიწვდება ყველაფერს უკვე მოსკოვსაც კი, რომელსაც სიჩქარე აქვს 6000 კმ/სთ, წარმოვიდგინეთ რა სისწრაფით მიფრინავს რაკეტა, რომელიც დაჭერა ჰაერში არის ძალიან რთული ამოცანა, რაც მართლაც გაუჭირდება რუსეთის ფედერაციას. მოკლედ ასეთ სიტუაციაა და რა ვიცი თუ საშინაოსაც, მაგრამ მე იცით დრო გვაქვს ამდენი. აი ესეთი კითხვით გადავალ თორნიკესთან, თორნიკესაც უყვარს ასე ვთქვათ თქვენსავით ლაკონური გამოთქმები, განსხვავებით ბექასაგან და ეს რა თქმა უნდა ღირსებაც არის და ნიჭიც. თორნიკე, რისი ბრალია ეს ყველაფერი? ჩვენ ვიცით ახლა შენ რა თქმა უნდა განათლების კუთხით საკმაოდ ისეთი დიდი კომპეტენცია გაქვს, ერუდიცია გაქვს და საზოგადოება ტენდენციურობა არასდროს არ აკლდა ჩვენს ქვეყანაში. და მზარდია ახლა სამწუხაროდ, რაც უფრო კნინდება ჩვენი ყოფა, რა თქმა უნდა ყველა ნეგატივი თავს იჩენს თავისი სიმძლავრით და თავისი ასე ვთქვათ გამრავლებით და ის რაღაც ზემოთ ტივტივით კიდევ ყველაფერი რომ ილუსტრირებულია და ხელის გულზეა. ეს არის მხოლოდ განათლების ბრალი, რომ ჩვენ თუნდაც ირანი ყოფილიყო ახლა ძალმომრეობის ავანგარდში და მისი ჰეგემონია, დაუშვათ პარადოქსი, რომ მისი ჰეგემონია უფრო მეტად გაიშალა და მან ფესვთა სისტემაც განიმტკიცა და უფრო გაშალა მხრები. ეს უნდა გვაბედნიერებდეს ჩვენ იმ მცირე ეთნოს, რომელ ეთნოსისათვის ისტორიულად დიდი ტრაგედიები იქნებოდა სწორედ აი ამ გარს შემოჯარული უცხო ტომელთაგან, თურქმანულ თარაქამულ ყარაჯაულ ტომთაგან და აზიაცია იყო ჩვენი პრობლემა. და თუ ვინმე სადღაც კილომეტრებიდან ან ატლანტიკიდან შენ რაღაცას გიშავებს, ჩათვალე რომ შენს თავს უშავებ, რამე თუ ის შემეცნება და ერუდიცია არ ყოფნის, რომ ყველაფერი არ იყიდო, ყველაფერი კოპიო არ გადმოიტანო შენს ქვეყანაში, რომელსაც ჩვენ წელთაღრიცხვამდე ქონდა თავის დამწერლობაც, ანბანიც და ბევრი რამ აქ აღარ ფოკუსირდები ჩვენ სიამაყეებზე. აი ასეთი გრძელი კითხვით მოგმართეთ. მივესალმები ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელსა და რადიო მსმენელს. არაჩვეულებრივად ჩამოაყალიბა სათქმელი ბატონმა უთარმა მიმდინარე კონფლიქტთან დაკავშირებით, რომელიც უბრალოდ არსებულ კონფლიქტთან დაკავშირებით, რომელიც დასრულდა ცოტა ხნის წინ 12 დღეს გაგრძელდა ეს ომი. ნუ რაც შეეხება განათლებას და მედიის როლს ამ ყველაფერში, ცოდნა არის ის ცეცხლი, რომელსაც შეუძლია დაგწვას და ამავდროულად გაგათბოს. და მაშინ როცა ამ ცოდნის წყარო არის ყალბი, ბუნებრივია რომ შენ აი ამ ყალბ წყაროს მიყვები და შესაბამისად შეცდომაში შედიხარ. შეიძლება დაიწეროს წიგნი, რომელიც იყოს ყალბი, შეიძლება გადმოიცეს ამბავი, რომელიც არის ფიქცია. შესაბამისად, მედიას აქვს ძალიან დიდი როლი საზოგადოებრივი ცნობიერების ჩამოყალიბების პროცესში. მადლობა ღმერთს, საქართველოში არსებობს ისეთი მედია საშუალებები, მათ შორის ლომის წვრილი მიუძღვის, რა თქმა უნდა, ობიექტივის გუნდს,
არსებობს საქართველოში მედია საშუალებები, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს, რომ ობიექტურად გააშუქოს მიმდინარე მოვლენები და საზოგადოება შეცდომაში არ შეიყვანოს, არ შეაცდინოს, ასე ვთქვათ, მაგრამ მცირე რაოდენობით, მაგრამ მედია საშუალებების უმრავლესობა არის მხარე. კერძოდ ემსახურება რომელიმე, ასე ვთქვათ, მხარის ინტერესს და აბსოლუტურად არანაირი კავშირი არ აქვს ობიექტურობასთან და აი ასეთ სინამდვილეში, ასეთ რეალობაში, უბრალოდ ასეთ ფიქციაში მყოფი საზოგადოება ბუნებრივია უშვებს ძალიან სერიოზულ შეცდომებს და მიყვება ამა თუ იმ მედია საშუალების პოლიტიკას, რაც ძალიან არასწორია. ჩართავ ერთ არხს ამბობენ, რომ უკრაინა იგებს ომს, ჩართავ მეორე არხს ამბობენ, რომ რუსეთი იგებს ომს. ანუ ვერ გაიგებს სინამდვილეს რა არის. ასეთ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უცხოურ წყაროებს. იქაც არის ასაკვირველია, ბუნებრივია მიკერძოება და სუბიექტივიზმი, მაგრამ მაინც მეტნაკლებად ჯონავს ის ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანია საზოგადოებისათვის. აი მაგალითად, ძალიან იშვიათად თუ მოვისმენ ხოლმე ქართულ არხებზე, რომ უკრაინას მაგალითად შეექმნა ცოცხალი ძალის რესურსის დეფიციტი. არის ეს პრობლემა. ასევე თუ ვთქვათ პრორუსულ ფლანგს გადავწყვეტებით, გონიათ რომ უკრაინის არმია საკმაოდ სუსტია, მაშინ როცა ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში უკრაინელი ჯარისკაცი იყო მიჩნეული სამხედრო პირის ეტალონად, იმდენად კარგად მომზადებული და ჩამოყალიბებული იყო და იმ პირობებში, როცა დასავლეთი აძლიერებს უკრაინას და აწვდის მას ძალიან სერიოზულ შეიარაღებას და დიდ ფინანსურ რესურსს, აი ამ შეიარაღებების და სხვა პრობლემების მოსაგვარებლად, ბუნებრივია რომ უკრაინა ძლიერდება ამ ყველაფერში და რუსეთის გავლენა მცირდება, მაგრამ საერთო ჯამში როგორ მიდის ფრონტზე სიტუაცია ამას დრო გვაჩვენებს, დრო არის ყველაზე კარგი კატალიზატორი და ყველაზე კარგი შემფასებელი. რაც შეეხება საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, ნუ იქ არის დაკავებები სხვადასხვა ოპოზიციური ლიდერების და პერსონების ხდება მათი წინა პლანზე წამოწევა, ანუ ანტიპიარი ყოველთვის არის პიარის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი საშუალება. კი ბატონო. და ერთგვარი წამებულის მანტია აქვთ მოსხმული ამ ადამიანებს და ხდება მათი პოპულარიზაცია. კი ბატონო. და შესაბამისი დასკვნები უნდა გამოვიტანოთ ყველამ და რა ვიცი, მე გამოსავალს ისევ და ისევ ხედავ ეროვნული ფლანგის გაძლიერებაში, იმიტომ რომ აი ეს მუდმივი ორპოლუსიანი დაპირისპირება, ეს ფსევდო დაპირისპირება ფსევდო ოპოზიციურ ძალებსა და ხელისუფლებას შორის უნდა დასრულდეს და უნდა ჩამოყალიბდეს ისეთი სიმძიმის ცენტრი, რომელიც კონკურენციას გაუწევს ამ პროცესს და რეალურ ალტერნატივას შესთავაზებს საზოგადოებას და ჩემი დამოკიდებულება თუ გაინტერესებთ ბექა, მე ასე ვხედავ, რომ აი ის ეროვნული ძალა, რომელიც ჩამოყალიბდება უბრალოდ ჩამოყალიბებულია, მაგრამ უფრო მეტად გაძლიერდება. აი ეს ეროვნული ძალა ძალიან მჭიდროდ უნდა თანამშრომლობდეს საზოგადოების ინტელექტუალურ ელიტასთან, მეცნიერებთან კერძოდ. და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ამა თუ იმ სფეროს ექსპერტები, ამა თუ იმ სფეროს სპეციალისტები გარს, ასე ვთქვათ, შემოვიკრიბოთ და შევქმნათ ძლიერი სიმძიმის ცენტრი. აი ეს უნდა იყოს ჩვენი ამოცანა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ძნელია არ დაგეთანხმო. შინაარსობრივად მე ასე ვიტყოდი თორნიკე, რომ ის ძალა, რომელიც გაძლიერდება, როგორც ბრძანეთ, რომ უნდა იქონიოს ინტელექტუალურ ელიტასთან ურთიერთობა, მათი კონსულტაცია მიიღოს და ასე შემდეგ, მე ვიტყოდი ასე, რომ მათთან ურთიერთობის გარეშე ვერ უნდა მოხდეს ვერცერთი ძალის გაძლიერება. მათთან ურთიერთობა უნდა იყოს ინდიკატორი, შენ რამდენად შენი ვექტორი პოლიტიკური რამდენადაა ორიენტირებული საქვეყნოდ და რამდენად პირადული კეთილდღეობისათვის. რამდენად ხარ შენ მოწადინებული და თავდადებულიც დღეს თავდადება და ჩვენი დიდი წმინდანების საქილიკო თემათაა ქცეული მრავალ შოუში თუ ასე შემდეგ და ამანაც მოგვიყვანა დღემდე სხვათა შორის ამ ხერხემალ საკითხებში ერთნი არიან ესე. არა მხოლოდ გარეჯში, არა მხოლოდ ნარკოტიკებში, რომ წალეკეს ყველაფერი ამ ნარკოტიკებით, ეს მართლა დამოკლეს მახვილია მათ თავზე და არა მხოლოდ ერთნი არიან ის სნეულება,
რაც საქართველოს ჭირს და მოწყვლადია, სრულიად აი ესეთი მსახრალი ხელია, რომ დასაღუპავად, დასანთქმელად ემუქრება და დაწყებულია ეს საქმე, აქ ორივენი საოცრად დუმან. აი როგორც მეუღლეები, პოლიტმეუღლეები, შეთანხმებულები. აი ესე დუმან ეს ადამიანები. შეიძლება ვისთან გუნდრუგს თუ შეუკმევს ეროვნული ძალა და უკმევს, ხო ეს ხატოვანი გამოთქმაა, თორე ჩვენ ვიცით, კმევა რასაც ნიშნავს და გუნდრუგიც. ეს იქნება უფალი უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, რომელ ძალასთან, რა ძალასთან, როცა პოლიტერთობა აქ არის თქვენი ჭირიმის. ღია აკარები, ყველა არა დემორალიზებული, ყველა მეტნაკლებად სუფთა წარსულის, ყველა მეტნაკლებად იმ ადამიანისათვის, რომელსაც თუ ქონია ბერკეტები ქვეყნის მგრევისათვის არ გამოუყენებია და არასდროს არ მჯდარა სახელისუფლებო ნავში. დღეს მრავალი ადამიანი სახელისუფლებო და არა მხოლოდ დღეს, მაგრამ დღევანდელი გაცილებით მეტად ტკივილიანია ხელის გულზეა, იმიტომ რომ ამნეზია დაემართა ჩვენს მოსახლეობას, გუშინდელი აღარ ახსოვს. ვინძლო დღევანდელიც დაივიწყოს ხვალ. დღეს ადამიანები სახელისუფლებო ნავში ბრძანდებიან და იქიდან გვამონათებენ და იქიდან ასე ვთქვათ ექსპერტობენ. ეს ძალზე დიდი სამარცხვინო და რა ვიცი, არა ქართულია, მოკლედ რომ ვთქვათ. მე ერთ კითხვას დავსვავ საზოგადოებისათვის. მე რაღაცის თქმა გსურდათ, სანამ ზარები შემოვა, რა თქმა უნდა მოგისმენთ. და კარგად ვძანეთ რა, რომ ასე ვთქვათ, ჩვენც დავიწყეთ ამაზე საუბარი, არ ახალია ეს, რომ წამებულის მანტიაში მე ჩვენ არ გვაინტერესებს ეს შეგნებულად მიდის მათი პოპულარიზაცია თუ შეუგნებლად. ჩვენ შედეგს ვღებულობთ საკმაოდ ნეგატიურს. საკმაოდ ისეთს, რომელიც მხოლოდ ჩიხისკენ უბიძგებს ჩვენს განვითარებას. განვითარებას, რომელსაც დღესდღეობით ჩვენ სვლას განვითარება აღარ ქვია. აღარ სტაგნაცია, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რეგრესი, უკუსვლა. ასე რომ კითხვა ასეთი იქნება ჩვენო ტელემაყურებელო და რადიო მსმენელნო. მოგმართავთ, ესე იგი მიგაჩნიათ, რომ ეს დაკავებები ახლა ემსახურება დაკავებულთა პოპულიზმს თუ არის სამართლიანობის აღდგენა. ძალიან მარტივი კითხვაა და ამ თემაზე თქვენს მოსაზრებებს მოვისმენთ, არგუმენტებს დავზოგოთ დრო, რომ თქვენ შემდგომ ადამიანი რიგშია, მასაც სურს ეთერში შემოსვლა. ბრძანეთ ბექა ნომერიც რომ გამოვაცხადოთ. ნომერს აუცილებლად გამოვაცხადებთ. აი ნომერი ამონათდება ახლა ჩვენს ეკრანზე, ამას ტელემაყურებელი შენიშნავს და რადიო მსმენელისთვის კი წავიკითხავთ აუცილებლად. კი ბატონო, სანამ ნომერს ავიკითხოთ მე და მე უპასუხებ. კი ბატონო, და ბატონო ბექა და ბატონო ოთარ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ დღეს ახალგაზრდებთან მუშაობას, ახალგაზრდობის ასე ვთქვათ განათლების პროცესს. და მე მაგალითად მიმაჩნია, რომ იმ პირობებში, როცა ასე ვთქვათ, ეკლესიას საშუალებას არ აძლევენ, რომ სკოლებში შევიდეს და უნივერსიტეტებში შევიდეს, ძალიან მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული არაფორმალური განათლების კლუბების ჩამოყალიბება, სადაც აღსასწრებლები შეძლებენ მიიღონ განათლება მართლმადიდებლური ღვთისმეტყველების საფუძვლების შესახებ, საქართველოს ისტორიის შესახებ, კონსტიტუციონალიზმის შესახებ, ეკონომიკის საფუძვლებს გაეცნობიან. საჭიროა ასეთი კლუბების დაარსება და მე გარკვეული პროექტის იდეაც მაქვს ჩამოყალიბებული, რომელიც მინდა რომ გარკვეულ წრეებს შევთავაზო, ვნახოთ რამდენად ასე ვთქვათ დათანხმდებიან ამას, მაგრამ მე ყველანაირად ვეცდები. ახალგაზრდების განათლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ ახალგაზრდობას რეალურად კარგავთ იმ აპლიკაციებში, რომელიც დღეს ძალიან პოპულარულია, აი მაგალითად TikTok-ის აპლიკაცია. ძალიან ბევრი ჩემი მოსწავლე მაგალითად დანანებით მეუბნება, რომ TikTok-ის აპლიკაციაში ატარებს დროის უმეტეს ნაწილს და ფაქტობრივად დამოკიდებულია ამაზე და ეს არ ემსახურება არც ცოდნის მიღებას, არამედ მხოლოდ გართობას. თორემ TikTok-ს აქვს ის ფუნქციებიც, რომ თქვათ მიიღო გარკვეული ცოდნა გარკვეულ საკითხებზე და სხვა სოციალურ ქსელებშიც ასაგვირველია. ამიტომ აუცილებელია ახალგაზრდობასთან მუშაობა, ახალგაზრდების ჩართვა ამ საგანმანათლებლო პროცესში და შესაბამის რელსებზე დაყენება მათი. კეთილი, დიახ, ხუთავ ბრძანეთ.
ის კითხვა დასვი ძალიან საინტერესო ამ ირგვლივ ამ დაკავებებთან, ამ პროცესებთან, რომელიც მიდის ბოლო თვეების განმავლობაში, პრინციპში ამან სათავე აიღო გასული წლის ბოლოს, ნოემბერ-დეკემბერში და ოცნება ხედავთ ბოლო პერიოდის განმავლობაში ცდილობს თავისი საგარეო და საშინაო პოლიტიკა დაუქვემდებაროს რაღაც თავის ვიწრო პარტიულ ინტერესებს, რაც მართლაც ძალიან ცუდად გამოსდის. ეს ქმედებები, დაკავებები, მაღალი ჯარიმები, ეს ასე სასტიკად და უმოწყალოდ დარბევები მართლაც გვაშორებს იმ სანუკვარ მიზანთან, რომელიც აქვს ჩვენს ხალხს და რა დასამალია ქვეყნის მოსახლეობის 80% დღეს უჭერს მხარს იმას, რომ ქვეყანა გახდეს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი და ამაში ცუდი არაფერი არაა, მაგრამ ის, რასაც ეს ხელისუფლება ჩადის ბოლო 1 წლის განმავლობაში თუნდაც რო ავიღოთ მართლაც ძალიან გვაშორებს და კრიზისს აღრმავებს და საერთოდ გვაშორებს ევროკავშირთან. ისედაც თქვა კიდევაც ოცნების პრემიერ-მინისტრმა, რომ ჩვენო ვაპაუზებთო ევროკავშირთან ურთიერთობას 2028 წლამდე. კი ბატონო. შარშან წინ სულ სხვა რაღაც წლის დასაწყისში შარშან სულ სხვა რაღაც გვესმოდა, ხო მაგათგან. დიახ, ეს ეხლა დრო და ჟამის შესაფერად ეხლა როგორ მათ ასე თქვა ფისკალურ ვექტორებს როგორ სამწუხაროდ და ის კომისია რომელიც ჯის ამ ხალხს ესეც ცოტა არ იყოს ისეთი ორგანოა რომელსაც სერიოზული პრობლემები აქვს კანონთან, იმიტომ რომ ჩვენ კანონმდებლობაში წერია რომ საპარლამენტო კომისია რომელიც უნდა შეიქმნას პარლამენტში უნდა იყოს აგრეთვე დაკომპლექტებული ოპოზიციისგან. იქ ოპოზიციის ნასახი არ არის. ხალხის ძალაა, ბატონო. არ ვიცი, ხალხის ძალა, ნუ ეს სასაცილოც არ არის უკვე. ხალხის ძალა და ეს ინჯიას ბიჭი. რანაირი ოპოზიცია, ერთი ოპოზიციური აზრი მე ამათგან არ გამიგია. დიახ. ხო და ნუ ესეთი ხალხი რო ნუ ამიტომ ის უცხოელებიც თვლიან რომ ეს არის არალეგიტიმური ორგანოს, არალეგიტიმური კომისია, რომელზეც ვალდებული არაა რომელიმე ოპოზიციური პარტიის ლიდერი. მივიდეს და დაესწროს და მათი კითხვები მოისმინოს. ზარია და მე გავაგზელებ. კი ბატონო, მოგზავნით აბა ზარს უპასუხებთ. გამარჯობათ. მოგესალმებით, ბატონო, მოგესალმებით. ჩვენც მოგესალმებით, გაიხარეთ. მოგესალმებით. მე მინდა შეგეძლოთ ერთი საინტერესო ამბავი. თუ შეიძლება ისმის ჩემი ხმა. კი, ისმის ბრძანეთ, ბატონო. დიდი ხანია ისმენ ტელევიზია ისმენ და ჩერვები ზედა კარგია ყველაფერი თქვენთან დაიწუნება ვერაფერი ყოველა ხარშენდება და ვაგინოთ ბალე ჩვენი მომავალი ეს ეყარაში ყველგან ცეცხლანია და ეს ყველა მოდის ამერიკიდან ტრამპმა ყველა მოაწყვა მსოფლიო რუსეთ-უკრაინის ომს დავამთავრებოდა ის წვიდი თქვა თორე პირიქით აწყობს ტრამპს რუსეთ-უკრაინის ომი განადგურებული უკრაინა და დასუსტებული რუსეთი აწყობს ტრამპს მე წაიღებს საკიდან და რაც შეეხება ამერიკის პრეზიდენტებს ესენი ყველა ერთ ბატონზე და ერთ რამაზე არიან აწყობინები მათ უნდა სულ ყველგან ომი ეხლა რაც მოხდა იმას რომდენი დააყარეს ისრაელმა ეს ტრამპმა არის ჩოდა ყველაფერი ის ტრამპმა მაგრამ ძალიან დიდი ფაგნიფიკაცია ქართველები არ ვიცი რა უნდა ვთქვა სხვა პატარა ქვეყანა კული თუ არ მოიქეთ კული ჯარი ჩვენ არ გვაქვს თული ჩვენ არ გვაქვს პარლამენტარებია მილიონები ხალხს შეიზდა ჯერეთი საქართველოში 9 მილიონი აღგამიჩაღეს აღე ვიცი რა ხდებოდა 90-იან წლებში პუჩისტები და მამაზანები ბოლოს უკვე აღარ ისმის სამწუხაროდ რა დიდი მადლობა გენაცვალეთ დიდი მადლობა ზარისათვის დიდი მადლობა სამეგრელოდან რეკავს მე პასუხებ ბატონი ოთარი გიპასუხებთ მეგრულად თუ ქართულ
მეგრულ ქართულად. ჭანურად. მადლობა ჩვენს რესპონდენტს, მართლაც საინტერესო თემა შეეხო, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ მარტო ტრამპის გადასაწყვეტი არ არის, ის რაც უკრაინაში ხდება, ამით არის შეწუხებული პრაქტიკულად მთელი კაცობრიობა და ეს დავინახეთ გუშინ წინ სამიძე ჰააგაში, სადაც ყველა არის შეწუხებული ამ ამბით, ყველა ცდილობს როგორმე დაეხმაროს, იმიტომ რომ საერთო უსაფრთხოების სისტემა ირღვევა იმით, რასაც რუსეთი აკეთებს და ამას თუ ტრამპმა ეს გაატარა, ნამდვილად არ დაუშვებს ევროპის ქვეყნები და ნატო პირველ რიგში, რომელიც მართლაც ძალიან სერიოზულად ეხმარება უკრაინას ამ კრიზისის დაძლევაში. კი ბატონო, ზარია შემოგძანდით გისმენთ. ალო. გამარჯობათ. ისმის კარგად. დიახ, ისმის კარგად. თქვენ რომ იყოთ ხელისუფლებაში. დიახ, ძანეთ, გააგრძელეთ. რა სიზავდით? გაუწესებდით რუსებს სანქციებს. კიდევ მომდევნო რამე თუ გაინტერესებთ ისიც დასვით ბარემ და რომ შევძლოთ ჩვენ გიპასუხოთ. და დაკავებებზე რომ ამბობთ არ არიან ეგენი დამნაშავეები ვიც დააკავეს? თქვენ კითხვა ვერ გაიგეთ ეთყობა. კითხვა ვერ გაიგეთ. დამნაშავეები დანაშაულზე უნდა დააკავონ. შესაბამისი მუხლებით კომისიაში არ გამოუცხადდა. კომისიაში გამოუცხადებლობა დაკავებით არ კვალიფიცირდება და იურისპრუდენციამ აი ეს დიდი ხანია მას უპასუხა. ეს პროკურატურაც არ გაკავებს, როცა იქ არ გამოუცხადები, მიყავხარ მე იზულებით, რომ დაკითხოს და კომისიამ რაღაცა დაგაპატიმროს. თქვენ ეთყობა კითხვა ვერ გაიგეთ სწორად და კომისია ხარ დააპატიმრა, ის დააპატიმრა პროკურატურა. გასაგებია, მაგრამ კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო დაპატიმრება ნონსენსია და ეს არის იმპოტენცია იურისპრუდენციის რა. ესე იგი არის არავინ არის ისი ყველა ეგეთი უცოდინარი პროკურორები ყავს? უცოდინარი არა. ჭკვიანები არიან, მაგრამ ჭკვა უხმარ არის ბრიყვთათვის, ჭკვა ცოდნით მოიხმარების და ცოდნა მაშინ ექნება ადამიანს, რომელსაც სრული თავისუფლება ექნება გადაწყვეტილებაში და სამართლიან ვერდიქტს გამოიტანს, რასაც ქვია მართლად სამართლიანი სასამართლოს პრინციპი. დაკავების სამართალიც და ასე თქვა განჯის სამართალიც და როცა მომისმენთ გენეცვალე ჩვენ ახლა თუ საუბრობთ, თქვენც უნდა მომისმინოთ. როცა ერთ კაცს ემსახურები და ემსახურები ისე, რომ შენ იმ სტიქიაში და იმ ასე თქვა ეშხში ხარ შესული, რომ შენი ჯიბეს ქელდება და გარეთ ქვაქვაზე არ დარჩენილა, ამას ქართველიერი არ მიიღებს, თორე ის რა დოზის დასაკავებელია, ის რა დოზის დასაპატიმრებელია და ის რეჟიმად რა დოზის გამოცხადებელი იყო, ამას თქვენ კი არა, თქვენი ჭირიმეთ და შეიძლება ბევრი რამე მოგისმინოთ და ვისწავლოთ თქვენგანაც, მაგრამ ვერც თქვენ და ვერც ძალიან ბევრი ვერ ასწავლის ამ პოლიტიკურ ერთობას. ვინ რა დოზის დანაშაული ჩაიდინა და ვინ რა დოზის პოლიტქორწინებაშია დღეს წერტილი. საინტერესოა, რატო არ ეძახიან კომისიაში იმ ძალოვნებს და იმ პროკურორებს, რომლებიც მიშას დროს ქვეყანას თავზე გვაქცევდნენ, ეს მაინტერესებს. ჩვენ ურავინ უგეთყვით რა, ვინ იყო დამნაშავე და ვინ არა, რომ და ნუ გვასწავლით თქვენი ჭირიმით. ბევრი შეიძლება გვესწავლებოდეს, რა თქმა უნდა, სწავლა და განვითარება უსასრულოთაა, მართლმადიდებელი კაცის ვექტორი ვერტიკალურია, ამ ფონზეც ვიმსჯელოთ, ამ კონტექსტით, მაგრამ ის რომ რა ის არ იყო და ძალიან გთხოვთ რა, დარეკვაზე და ლექსიკაზე გიცანით. აშკარად უფრო შეფუთული იყავით, მაგრამ მაინც გიცანით. გენეცვალე თქვენი ჭირიმე თქვენ. აშკარად ჩანს, რომ მართლაც ცალმხრივ სამართალთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ის ვინც არ აწყობთ და ვინც თავის გუნდში ყავს უკვე ქართულ ოცნებას, იმათ არ ეძახის და იმათ არ სჯის და ეძახიან იმ ხალხს, ვინც დღეს პოლიტიკურ ოპონირებას უწევს. ნუ ძირითადად ეს ხალხი არის დაკავებული, მე ნამდვილად კომისიაზე რატომ არ არის მიქანაძე გივი მისული? ვერ გამოუდგები ხო? ბატონო ოთარ. გივი მიქანაძე რატომ არ არის კომისიაზე მისული εν რაოდენობით დანაშაულების თანაავტორი? პირველ რიგში ციხის ბუნდზე. ციხის ბუნდიდან დაიწყე, კაცო, ადეშვილის პირველი მოადგილეა, კაცი. აქ ბაჩიაშვილი იპარავენ, რადგან ბიზნეს ფინანსებს 100 აწყობს. ხელმძღვანელობდა ამ პროცესს. ადეშვილს რატომ ვერ იპარავენ? ხო, და იგივე ახალაიას რატომ ვერ იპარავენ? იგივე საგარეო საქმეთა მინისტრი, და ჩამოყავთ, რომელიც ძალიან აქტიურობდა მაშინ 2012-ში ოცნების წინააღმდეგ თუ იყო, მაშინ ოცნება არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ოპოზიციის წინააღმდეგ, რომლებიც ვცდილობდით, მაგალითად ჩვენი
გუნდი პარტიული ცდილობდით ის კადრები გაგვეშუქებია და მთელი მსოფლიოსთვის გვეჩვენებია ბრიუსელში, რომლის საელჩოს ერთ-ერთი წამყვანი თანამდებობის პირი იყო მაშინ დღევანდელი საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის მაშინ, რომ ეს არ ენახა მსოფლიოს და არ მომხდარიყო ამ რეჟიმის, რომელსაც სასტიკი და ულმობელი რეჟიმის მხილება, რომელსაც ერქვა მიხეილ სააკაშვილის მმართველობა, 9 წლიანი მმართველობა ჩვენ ქვეყანაში. ეს ვერ დავინახეთ, ვერც მაშინ ვერ ხედავთ, ვერც დღეს ვერ ხედავთ ამ ხალხს, ამ მიმართულებით რატო არ უსვავენ კითხვებს და ისევ ვიმეორებ, ეს კომისია სამწუხაროდ არის ლეგიტიმაციას მოკლებული, იმიტომ რომ ამ კომისიის წევრები ჩვენი კანონმდებლობით აუცილებლად უნდა იყვნენ ასევე ოპოზიციის წევრები, რომლებიც იქ წარმოდგენილი არ არიან. შენ რომელი კომისია, კაცო, ყველაფერს ჭირდება თავისი საფუძვლები. ეხლა შენ რაღაცა გადააგორო და რაღაც პოზიციამდე და რაღაც მიჯნამდე და თარიღამდე მიხვიდე, ეგრე როგორ არის? თან თუ ამბობ, რომ რეჟიმი უნდა გასამართლდეს, იმ რეჟიმის ირგვლივ რატომ არ არის მხოლოდ და მხოლოდ მსჯელობა და იმ რეჟიმის არქიტექტორებს რატომ არ იბარებთ? იმ რეჟიმის აღმსრულებელს რატომ არ იბარებთ? რატომ გადახვედით სხვა თემებზე? მაშინ შემოგთავაზებთ სხვა თემებსაც. ახალგაზრდობაა ძვლებში დამტვრეული. თუ მართლები არიან, რატო ვერ არწმუნებენ უცხოელებს? აი, გარეჯის თემაა განსახილველი. გუშინ გამოვიდა, ესე იგი, დიდი ბრიტანეთის ლორდთა პალატაში სახელმწიფო მინისტრი, რომელმაც დაგმო ის რაც ხდება ამ დაჭერებთან დაკავშირებით, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტმა ამერიკის გაავრცელა განცხადება, სადაც გმობს ამ მკვეთრად გაუარესებულ პოლიტიკურ გარემოს ჩვენ ქვეყანაში და ასევე, რა თქმა უნდა, გაიმართა დებატები ევროპარლამენტში და იქ სამი სტრუქტურა იღებს გადაწყვეტილებას. ეს არის ევროპარლამენტი, ევროკომისია და ევროსაბჭო. იქ ევროსაბჭოს დონეზე აქვს გადაწყვეტილებებს საქართველოში პრობლემები რო შეიქმნას ხელისუფლებას ორბანი, რომელზეც მერცმა თქვა სხვათა შორის გამოვიდა და თქვა, რომ ვეტოს უფლება უნდა გამოვიყენოთ ამ ერთი კაცის არიო წინააღმდეგ ყოველთვის ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, რომელიც რაღაც ნაწილში რუსეთში არისო რუსეთთან არისო ბმასთან, მაგრამ ამასაც დაძლევენ ალბათ და ძალიან სერიოზული პრობლემები გველოდება სამწუხაროდ. ეხა იქ ამერიკაში აპირებენ უკვე თვის ბოლომდე თუ მოესწრო ესე იგი მეგობარი აქტის მიღებას და ნუ არ ვიცი ამ სავიზო რეჟიმის გაუქმებას უკვე ორბანი არ დაჭირდება, იმიტომ რომ იქ ხმათა უმრავლესობით წყდება ასეთი საკითხები. არა გვაქვს ხო სასიხარულო ამბები არ მოდის უცხოეთიდან, რის გამოც სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლება არაფერი არ გააკეთა იმისთვის, რომ უცხოელებთან ემუშავათ და რაღაც ეს გარემო გამოესწორებიათ. პირიქით ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ გააღრმავდეს კრიზისი და როგორმე დავშორდეთ კიდევ უფრო ევროკავშირის და ევროპის სტრუქტურას. ახალგაზრდებს ადვოკატები ჩამოართვეს, თავისი პირადი ადვოკატები ჩამოართვეს, ასე ვთქვათ, უფლება აღარ მისცეს ამ ადვოკატებს და სახაზინო წესით დაუნიშნეს, ხომ ვიცით არა კარგად. ამაზე ხაზგასმა ერთხელ გაგვიკეთებია და მარტო ანუ ყველა თვითონ ნაბიჯი რაც არ უნდა სამართლებრივად ჩათვალონ მათ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ როგორც დავიწყე ბატონებო. თქვენი ხელისუფლების დამასუსტებელი მხოლოდ და მხოლოდ. თქვენ უიფიქრებთ, რომ ხვალ რო უფრო მეტად ძლიერად შეიძლება იგრძნოთ, ესეც ილუზია იქნება, მაგრამ ძლიერად იგრძნოთ თავი, აი როგორ არ აგისრულდათ ჩემი ნათქვამი, ან ჩვენი მეგობრების, არა ბატონებო. ხვალე, პოლიტიკური ხვალე, ხვალინდელი გათენებული დღე არ არის. ძალიან სწრაფად არის, მაგრამ ხვალინდელი გათენებული დღე არ არის და ამასაც ჭირდება ძალიან მცირე ერუდიცია, რომ ეს გააცნობიეროთ რა. თუ რაღაცა გაძლევთ იმედს, რომ კიდევ ტანადად და ესე ახოვნად გამოიყურებით. ეს ახოვანება არ არის, ეს სირცხვილია, ერის სირცხვილი დღეს რა დღეშიც ვიმყოფებით. სიტყვების პოლიცია, იქ რაღაცა აღარ მინდა, ასე ვთქვათ, ფოკუსირდე და გავაგრძელო. ჩვენ გვატყობინებენ, რომ წუთ ნახევარი რჩება და თორნიკე ნელ-ნელა დავემშვიდობოთ ჩვენს ამ ბატონს უპასუხებ. ბატონსაც უპასუხეთ კი ბატონო, ერთ წუთს ალბათ კიდევ დაგვიმატებენ ჩვენი მეგობრები. ჩვენ ნამდვილად არ ვართ იმ ოპოზიციური, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების დამცველები და ადვოკატები, რომლის დაცვასაც თქვენ ასე ვთქვათ გვიგიჟინებთ, რომ თქვენ ასე ვთქვათ
თითქოს ჩვენ გამოვდივართ მათი მცველები და ჩვენ ნამდვილად არ ვართ მათი მცველები, უბრალოდ აქ სამართლებრივი შეფასება გააკეთეს ბატონმა ბექამ და ბატონმა ოთარმა. რაც შეეხება რუსეთთან ურთიერთობას, ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველა მხარესთან მქონდეს სტაბილური და მშვიდობიანი ურთიერთობა, მაგრამ ეს მშვიდობიანი ურთიერთობა საერთოდაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენს ეროვნულ ინტერესებს დავთმობთ და ჩვენი, ასე ვთქვათ, ტერიტორიული მთლიანობის საკითხს ისე არ დავაყენებთ დღის წესრიგში, როგორც ეს უნდა იდგეს. და რაც შეეხება იმას, რომ ეს გასამართლება ხდება 12 წლის შემდეგ, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან სერიოზული შეცდომა დაუშვა ხელისუფლებამ, როდესაც არ გაასამართლა წინა რეჟიმი. კი ბატონო, ეს დანაშაულია თორნიკე, ოთარ, ეს დანაშაულია. თავისი პირით ამბობენ, რომ კონკრეტულად მაშინ სახელმწიფო ინტერესების წინააღმდეგ წავედითო. დღეს ებრძვიან და ეძებენ კატას ბნელოთახში თუ ნათელოთახში, სადაც ის მართლა არ იმყოფება და უშუალოდ თვითმალუსტრირებელ განცხადებას ამბობენ და აკეთებენ, რომ ჩვენ მაშინ მათ ინტერესს ვემსახურებოდით და არა ქვეყნისასო. ეს არის თუ არა დანაშაული და აი ამ კითხვებზე ვისაუბროთ ხოლმე და გავცეთ პასუხები პატივცემულებო. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ, დიდი მადლობა გადაუხადო უპირველეს ყოვლისა უფალს, შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენს ტელევიზიას, ვინაც უზრუნველყო ტექნიკურ ჯგუფს, ჩვენი ეთერში გასვლა, ჩვენს ტელემაყურებელს, ნებისმიერი შინაარსის ზარის ავტორს, რა თქმა უნდა, ეს უპრეცედენტოობა აქ ხდება მხოლოდ ობიექტივში, რომ ყველას გისმენთ და გპასუხობთ. უკეთესი ხვალინდელი დღე გაგთენებოდეთ. ამინ. კარგად გრძანდებოდეთ.